ფრონტის მიმოხილვა 22 ივლისისთვის. მოკლედ ისევ ინაიდან ფრონტზე ისევ გაჩერებულია სიტუაცია დიძილად. დავიწყებ გუშინდელი ჩემი ცუდად ჩამოყალიბებული აზრით ტელე ლაივისას, რომელიც, ну, იქ ჟურნალისტი როგელაპარაკებდა თავის აზრს რო ამბობს, ძნელია რო ტვინი ჩაკეტო და მე ის თქვა ის თქვაც გინდოდა, ზუსტად ისე როგორც გინდოდა. ხო და იმის თქვა მინდოდა რომ ეს რუსი ტურბზეტ патриოტები და ესენი არიან თან ტurbo патриოტები, ანუ ყველაზე ყველაზე патриოტები, რომლებიც რუსული, ანუ თქვენ ხალხს კონერო პატრიოტიზმი ყოველა ქვეყანაში ნიშნავს რაღაც ჩემი ქვეყანა, ჩემთვის და არა ეგენი არიან ასეთ იმპერიალისტი დამწრობელი პატრიოტები რა, აი მოძალადე ტიპები შინაარსობრივად ამას ਖადაგებენ ეს უსწორდებათ მათ რომ სოფლიო დაივის განადგურonis დააჩმორონ, თამ სოფლიო წესრიგით დაანგრეონ, თავისი წესრიგი შეანონლ რაღაც ეზები რა, ამაში მდგომარეობს მათი турბო პატრიოტიზმი. ხოდა ა მაგათი გულის مسجدს არაფერი არ უნდა, გაიგე? ან ფრონტზე რამე წარმატებას უნდა მიაღწიო, ან არ ვიცი, ატომური ბომბი უნდა გაისროლო, ან პოლონელებს უნდა შეუტიო, ან უკრაინული გემები უნდა ჩა რაღაც უკრაინული არ და სავაჭრო გემები ჩაძირო. ან რაღაც უნდა ხنا კარჩი, მათი გულის მოგება ძალიან ადვილი უნდა იყოს პუტინისთვის. რო აი რაღაცა იმპერიალისტურ სადიზმს ચાიდენ ეგენ დაგიჭებენ ქევას დიდებას, გაღმერთებას, ყველასთვის მოყოლას ნახეთ აი შეცვალა, ვო, ნატო ინგრევა რაღაცა. ხოდა როცა სიტუაცია დადგა ისეთი რო უკვე ძალიან დიდი ხანია არაფერი მათი ფრიდან შესაქები პუტინს და რუსეთს არ გაუკეთებია და როცა ეთყობა ისე გამოდის რომ არ წაპირებს მერე იყეფ მათ დაჭერას იმიტომ რომ ამდენს თუ წუწუნებენ და კიდე უფრო იწუწუნებენ და ქთათხავენ და მიწასთან გასწორებენ და მაინც კი ეგენი აი ერთი წამი უნდა მაგათ მოტრიალებას ერთი ატომური ტაქტიკური ატომური გაისროლე ერთი რაღაცა ხენი გადაავლენ შენქებაზე და გალუკვაზე ხო და ის რომ ა პუტინმა აირჩია ამდენი ხანია ამიტომ არის რაღაც პონჩი ამიტომ არის გარდა იმისა რომ კლიშა და რაღაცა ხუბსაც ხuariჭა და ყველა კლიშა ხوარა აქვს იმიტომ რომ შენი ეგ ხალხი არის ამ უტინის გამოგონილი ზღაპარი ის ვითომ რისთვის იბრძვის იდეოლოგიური ხარდაჭერაイმათ მართლაშჯერათ მაგისი რაც ამანილასაც ეს ტელევიზორდან laparakos და ეგარი მაგათი იყრდნობა მართლა ყოველ დღეულ რუსი კი არ ყოველ დღე კი არის ღუიზებს იმაზე 20 ნებით როდის დაბომბავთ პოლონეთს რა და ეგენი იღვიძებენ და მართლა ანუ აი სალავიოვი და ისო laparakos ეგარი მაგათი საყრდენი ფუძე შერო უბანში ამ სიგიჟეს რა ტელევიზორში მოისვენა უბაშში გამოხვალ აი ეს ზე პატრიოტები და გხდებიან 1 2 რომლებიც ამაზე ისე gaharebul ilaparakeben, რომ შეკცხვა, რომ შენ მე რუსი ვარ, ისიც რუსია და მე რატო არ მიხარია, რომ რა ვიცი, ბაუშევი დავხოცეს ზაპაროჟიეში. აი, უნდა გამიხარდეს. რომ ამithi უკრაინებს ჩვენ ახლა ვაიძულებთდანებდნენ და ამერე შენს გიხარია რა. ხო და ის ფუძე და ფუძე ის საყრდენი ხალხი არიან ეს ზეპატრიოტები. რომლების გულის მოსაგებათაც საჭიროა წარმატებები უბრალოდ მეტი არაფერი არ გინდა. ან რამე წარმატებები აჩვენე ფრონტზე, ან რამე სاديზმები აჩვენე დასავლეთის ან უკრაინის ან ვიღაცის მიმართულებით. მეტი არაფერი არ არის საჭირო. და იმდენი ხანი გავიდა, რომ ვერაფერი წარმატებები ვერაჩვენა და ეიტყობა, არაფერ წარმატებებს აწი არაპირებს. რომ პირიქით, ანუ დაიწყო ამათი გადამტერება. ეგ არის შენი ანუ ელექტორალური ბეიზი თქო ტელევიზორში თქო მაგრამ ანუ არჩენენ სხვა აზრები რა ეგ არის შენი ბეიზი ვიძეთ მუშაობ და მაგათი გადამტერება როგორ შეიძლება როგორ შეიძლება begin დაიჭირო ხო და ესე იგი ара თუ ანუ ჩემი დასკვნა აქ არის რომ ара თუ წარმატებების молодინი არა აქვს სავარაუდოდ რაღაც ისეთი გადაწყვეტილებების молодინი აქვს რომელთაც 아마თ კიდევ უფრო არ მოეწონებად და საერთოდ აფიქტებდნენ და კუჩაშ გამოსვლებს დაიჭებენ და რაღაც მომენტში რუსის ტვინში დაлаაგდება რომ ბიჭო ვის ვისთვის ვიარც ამათ უხარიათ, არც ჩვენ გუხარია, არც ერთმა თუ ხარია. და აბა ვისთვის ვაკეთებთ ამ ყვამ? ხო და ამიტომ აი ეს ანალიზი მინდოდა რა, რუსთავიურიდან გამეკეთებინა რომ კი, არა, იმას კი არ ვიძახი რომ აი დღესვედანებდება პუტინი, ვсё, რა хан გუშინກი რკინი დაიჭירה რა, მაგრამ იმას მომო პრო აი რაღაც 1 2 3 ტვის 6 სექტემბრამდე ყავს დაჭერილი. 3 ტვის 판자라ში კარგს არაფერს მოელის. როგორც მინიმუმ და შეიძლება რაღაც ძუძгадаც, მათ შორის ძუძიгадаწყვეტილებების ნაწილი არის ეს Z პატრიოტების ნახევარი ვერიტანს ვაგნერს. მათ შორის ვაგნერმა ჩაუშვა გირკინი ვაგნერის რაღაც თანამშრომობა. ხოდა შეიძლება ვაგნერთან რაღაც თანამშრომობამ ვაგნერზე გადადა ჯარი ვერიტანს, ანუ თქვენ თუ გוניათ რომ ჯარს უყარს, არა პირიქით ჯარი ვაგნერს ვერიტანს. მაგარომში არიან ერთმანეთთან. და ბევრი ვერიტანს ვაგნერს რა, ამიტომ მე გარაფერი გასავლი მithუმედას ეს Z პატრიოტები და ყოფილი სამხედროები და ისინი ვერან ვერიტანები. თუმცა როის არა რო კრიმინალები არ უნდა მომობდნენ, უნდა ჩვენ ვობავ, ჩვენ ვართ ყველაზე მაგრები. ხოდა ამაზე მინო და მოკლედ როგორ შევძელი ისე თქვი. კიდე ოდესმე კიდე ვითხვი. ხოდა მოკლედ რუსების მხრიდან ამ რუსების შეტევაში არაფერი ისეთი განახლება არ არის ამ ფრონტებზე, ზევით, აი ეს წერო, გუშინ რო ეს ექნეს 2-3 დღის წინ ახლა ეს ექნეს, ისევ წე მმ ოკეი ქენეს ისე ნუ არა დაძაბული ანუ ამას უგავი არ არის ეს ხუმრობა თქვენ თუ წინა ლაივები არ გინახავთ დაძაბული ვითარება და აი დაძაბულობა იმაში არის რომ რუსები ცდილობენ რომ აქ გააკეთონ ჯერა ესე გააკეთონ სიმულირება რომ აქედან უტევენ და აიძულონ უკრაინას მოიყვანოს რეზერვები ჯერჯერობით უკრაინა ამ სიმულაციაზე არ ეგება და დაცვის რაღაცა საშუალებები აქ აგმოაჩნდა. რუსეთს შედეგად არაფერი სერიოზული აქ არ დაუụpყრია, რაც ქონდა ის აქ რაღაც ბუჩქებს და ტყებს იღებს ამდენი ხანია. და აი ერთადერთი ყველაზე ახლოს არის ამ ნოვოსელიუსკესთან და ესეც ვერაიყო ამდენი ხანია. და დასაწყისიდან ეს ოპერაცია იმითი დაიწყო, რომ ორი კვირაში ნოვოსელიუსკეს მიატკ. ხოდა მაგრამ რუსეთი იძახის, რომ აქ ეხა უკვე ნაკლებად, იცი ორი დღეა მოუკლო. მანამდე იjaxхта რომ აქ 100.000 ჯარისკაცი ყავს, რომელების მომზადების დონე რა თქმა უნდა ეჯუხიშ და 900 ტანკი რაც კიდე გახსენებთ, უკრაინასთან შედარებით უფრო მეტია. უკრაინა ამობს, რომ კონტრშეტევისთვის მომამზადა 70.000 ჯარისკაცი და 600 ტანკი. ანუ უკრაინის კონჩეტევაზე უფრო დიდ კონჩეტევას ვიწყებთო. რუსები ამობენ, მაგრამ იმის მეერე ბუჩქების მეტი ჯერ არაფერი არ აღუყიათ ორი კვირა გავიდით. ხოდა და ზოგადად არიგრძნობა რო კონშეტევა რო რაღაცას შუები, ანუ უბრალოდ აი ეს იმიტაცია არის ძირითადად კონჩეტევის და წნევა, წნეხი. იმის ისრომ იქნებ უკრაინამ შეჭquitoს წნეხის ხვა მიმართულებაზე. ასევე გუშინ ბოლოს და ბოლოს დასავლურმა ყოველ შემთხვევაში სამხედრო ექსპერტებმა დაიწეს შეგნება იმისი რომ ეს არ არის კონჩეტევა, რომ ეს არის მოსამზადებელი სამუშაოები და შეჭquitoს სიסვლელების ლაპარაკი. ვიღაც ჟურნალი ვაშინგტონი პოსტი ისე რაღაც სიგიჟეს დაწერს ხანდახან და ვიღაცა კიდე სიგიჟე ნუ მილინგავთ ამ სა ertheus სიგიჟეებს კაცო. ertheus სიგიჟეებს ყველა იტყვის შეიგნეს ძლივს რომ არ არის ეს კონჭეტიwa, რომ კონჭეტიwa არ დაწቀბულა, რომ ეს არის მომზადება. Просто матуш, чем twist, чем twistაც კაცო, ხო, ანუ უცნაური საქციელი იყო, ასე დაწቀბა, მაგრამ სინამდვილეში უკვე ჩანს რომ story, იმიტომ რომ როცა ავიაციის ანუ ჩვენ თავში ყოველს გვაქვს კონჭეტიwa, როცა მტერს ჯობი ხარ. და ისარი კონჭეთა როუც ამ წერზე უარესი ხარ, მაგრამ მაინც უნდა შეუტიო. ხო და სვანაერად გამოდის რა, არ გამოდის ისე. ანუ აი ეხლაც მიდის артиლერიით გადაღეჭვა რუსული ჯარის. და მეਰੇ რაღაც მომენტში უნდა მოჭდეს და წამოვიდეს. Просто ეს მოჭდეს და წამოვიდეს, არ უნდა დაგვიანდეს. ნუ ჯერ გვიან არ არის, კიდევ ერთი თვე არის. ხო და რა ვიცი, ჩემი აზრით ბახმუტის მიმართულებაზე მოკლედ ახალგან რაღაც ცოტა ბრძოლა არის. აი აი ეს პატარა გაფართოება არის გუშინდელი სიახლე ბახმუტთან მიახლოება მარჯვნიდან. ისევ გაგახსენებთ რომ ბოლო შეტევისას ბერხივკაზე სიტუაცია იყო აი ესე და ეს ესე იყო შესრულებული. და გაიჭლიდნენ აქეთ ან უკრაინელები და გამოსვლა მოუწიათ და ეხლა მოკლედ აქეთკენ იურდებდნენ რომ ესე ვიწროთ აღარ შეвидნენ. ა კლიშე უკასმმართულებაზე ისევ ა ეს კლიშე უკის დასახლებაზე გამოდებულია აქტ ფეხი უკრაინელებს არის ვიდეოები უშუალოდ კლიშე უკას სახლებიდან ანუ აი რაღაც აქედან რომ უკრაინელების შესულები არიან იბომბებიან რაღაცა მოძრაობები არის და აი იგივე სიტუაცია ისევ ფრონტის ხაზის მონახაზი არ შეცვლილა რუსები დგანან არაპირებენ დატოებას იბრძვიან იბომბებიან ყുടებიან და მაინც იბრძვიან აა იქ და სად იყო ავდე უკას მიმართულებაზეც იყო დაბომბვა, აქეთაც იყო დაბომბვა. ორი შემთხვევის. გავიგეთ ბოლოს და მე რაცაც მოვყვე კასეტურებზე. ხო და მოკლედ აქ პრიუტნესთან ესე იგი გუშინ წინის წინ იყო სიტუაცია, რომ ნაცრისფერი ზონა აქ გადმოვიდა. მე გუშინ წინ იყო სიტუაცია, რომ რუსებმა დაიბრუნეს, მე გუშინ იყო სიტუაცია, რომ უკან დაიხიეს. დღეს არის ეს სიტუაცია. ано албат კიდევ мохтеба эс гадасвла гадмусвла ано эс акхо шემтевин зала ари вигац იქნება маринеби ано ёгерები ано вигаცა да რომელიც арасакмарисиიიი რა შეიძლება дипстейтზე эцерос вин არის აუ უკრაინული მხარი архатия აქ რომელ რუკაზე ხაтия ხოლმე რომელ ვიгаც რუკაზე ხაтия ხოლმე აა خدا მოკლეთ რა ძირითადად ჩატე ერთეულებით უტევენ და ნუ ხან გავლენ ხარშევლენ რახნან რა ანუ თავარი მუღამი არის არა დაპყრობა არამედ მოწინააღმდეგის დახარჯვა და მეორე დონის რეზერვები ამოვიდაო უკრაინელები ლაპარაკობენ და ეჯერება თუ არა არ ვიცი რუსების ხრიდანო ანუ ერთი რეზერვები გავგაცვითეთ აქ არის ნუ აი ეს პატარა რაღაცნა გადაბიჯება, ანუ აი მართლა, ინუ აქ იყო სანგარი და შემდეგი სანგარი აქვს და ეს სანგარი აი წეს და ეს დაიკიდეთ რა, სიმბოლოში ესაა. აა მინდორში არავინ არ ცხოვრობს. ხო და აქაც აი რაღაც ოდნა უკან გადა აი ეს ეს ესე იყო და ოდნა უკან გადაвидნენ ჟერებიანკისთან არაფერი ისეთი არ მოხდა, გუშინ მოხდა. ხო და მოკლედ ам ам стагнаციაში ერთადერთი ისეთი სიახლე არის რომ გუშინდლი, ну გუშინწინდიდან დაიწყეს კასეტური ბომბების, კასეტური ჭურვების, ბომბები არის სწორედ თქვა, ჭურვების ხშირი გამოყენება უკრაინელებმა. ოღონდ კასეტური ჭურვებიაშკარად არის 155 მმ-იანი ქვემეხიდან ისვრიან, რაც იმხელა ზომის ჭურვი არ არის რა, პატარა და ცოტას ჩატევშიგნით. ამ კასეტურებს, თუ კასეტური არის, რა არის ნახეთ ვიდეო ვატუშტულიმა. ხოდა გამოჩნდა რომ ამ კასეტურების აფეთქების ნახატი არის ესეთი წრე, ანუ ის ეს ჯურვი, ესეთი ჯურვია, როგორც საარტილერიო ჯურვი რა. ხო და ეთყობა შიგნით ეს ალაგია წრეზე ეს ისინი კასეტ ასაფეთქებლები რა რაც არის. აქ რაღაც ერთი გამყრელი რაღაც ანაფეთკება ყრის ამათიქით ან რაღაც ხოდა ასე წრეზე ხდება აფეთქებები და შუაში ხდება რამდენიმე აფეთქება და ეს ზონა მაგალითად მკვდარი არაფერი არ ხდება ანუ ცოცხალია მკვდარი კი არა ცოცხალი ხოდა არც ისე ეფექტურია ეს რა აი გუშინ იყო თქვა სანგრებს გაარტყეს და სანგარი რო ესე გადის ამის ქვეშ დაუშოთ აი მარტო ეს წამოედოს სანგარში და ეს პროストა მინდურში აფეთკდა აქეთიქით ხო და შედარებით ეფექტურია გამოჩდა პატარა დასახლებულ პუნქტებში, ანუ შენობები როარი და რაღაც куча და მეორე აქეთ შენობები და შე როა აქ რაღაც გაარტყამ და 100 წრეზე დაიყრება, აი ის რო ხალხი რაღაც შემძრალი იყო რაღაცებში, იქ თავზე დაიყრება და აი დასახლ სოფლის ტიპის დასახლებულ პუნქტებში ძალიან ეფექტური შედარებით ეფექტური გამოდგა ძალიან არა ეს 155 მმ-იანი კასეტები რა და დანარჩენი აქ არავინ არ ყვდება. ძალიან პატარა შიგნით ეს გარანტები ძალიან პატარა ალაგია, იმიტომ რომ პატარა ჯურვია შედარებით. და ძალიან პატარა მოქმედების რადიო, ანუ AGS-ის დონის მოქმედების რადიუსი აქ იმ პვითონ, თვითონ თვითო კასეტას. მაგრამ მოულოდნელობის ეფექტის გამო და აი ამ შენობებში და რაათებში გამოდგა შედარებით. აი ამ სანგრების ძინავდე გარ გამოდგა უკვე ჩანს ვიდეოებში რომ შედეგი არაა. აქ ბევრად ჯობია ერთი დიდი აფეთკება. ხოდა მაგრამ აი გუშინ მოგეთქვა ვიდა კასეტურების შესახებ სიუჟეტის გადასაღებად რუსი ჟურნალისტი რომელსაც უნდა გადაიღო სიუჟეტი რომ უკრაინელები მოსახლეობას ეესურიან კასეტი. მეტרו ზოგადად სიტყვა კასეტურების აკრძალვის მუღამი არის რომ მოსახლეობა არ დაზიანდეს. ესე ამიტომ არის კონვენცია, ამიტომ არის მასთან მიერთებული რაღაც 110 ქვეყანა რომ აკრძალული აქვს საკუთარი თავისთვის თვითონ ამერიკა, რუსეთი და უკრაინა არ არიან მიერთებული მაგასთან. და აი ესეთი კომპრომატი უნდა გადაიღოთ რა რომ აი კასეტურებს ხალხს ესწურიან ამა ხო ვამბობდით ამიტომ არ შეიძლება თვითონ თვითონ კასეტ თვითონ კასეტურები ურტყეს ხარკოვის უბრას და ანუ ისინი არის დიდი ნაგავსაყრელი სადაც ყრია იმ კასეტურის ამაჩქარებლები მარტო რა ვი დიდი გორა ამ რკინებისგან ხოდა და ჩავიდა ამის გადასახებაც სადღაცას და მოხდა თვითონ და ერთი მოკდა ოპერატორი დაიჭრა და რაღაც ეგეთები რა კასეტური მოკხდაო ასე ამბობ ანუ ყובה ვიღაც ხო მე દોე ვიდეო კიდე ცალკე თემა არის რა ყველაფერზე კასეტური კასეტურის ყვირიან ეხლა AGS-ი დაუშვებს და იმანაც კასეტური კასეტურიო, იმიტომ რომ კაგრას კასეტური მართლა ზუსტად ერთ წამს კი არ ფეთკება, დუგ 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 ბუბი გრუი ეს რაღაცნაირად ფეთკდება და შეიძლება რომ წარმოიდგინო რომ ვითომ ეს ვითომ AGS-იც ეგარი, ცოტა დაგვიანდა იმის კასეტების აფეთქება. და რაღაც ღაპრებს იგონებენ რა. ნუსები ყველაფერზე მაგას ყვირიან მაგრამ ვიდეოები დაიდო და ჩანს უკვე აფეთქები. ამიტომ კასეტურის მუღამი უფრო არის რაღაც ან აი ჰაიმარსმა უნდა ისროლოს ან გрадზე უნდა გადააკეთდეს რაღაცა ხვიურზე რაღაც მსგავსი კასეტა ან ბომბები რომ ანუ უნდა რაღაც კვადრატში თანაბრად დაიყაროს. კვადრატონების გარ, ნუ შეدارებით თანაბრად და ამ 155 მმ-იანის ნახატი ძალიან ნათელია და ძალიან ერთნაირი. ანუ არც ერთხელ ერთი 4-5 ვიდეომiedo უკვე და ყველგან ზუსტად ერთნაირად ვარდება წრე და შუაში და აქ არაფერ აქ აქ წოცხალი ხარ, აქ თუ მოხდი. და როცა საუბარია მოცინაღოდ ის კquelaquela დაცვა ანუ არავინ წრეს არა შეიძლება ეს ძალიან კარგია და უშუალო ხო ნუ აი ერთი რო დასახლებულ პუნქტები და მეორე რაღაც არ ვიცი თუ მანქანებითგანან ეს წრეზე აი საარტილი მოცინაამდეგის საარტილერიო პოზიციებითვისთან რაღაცისთვის ალბათ ძალიან კარგია ეგეთი ფათერნი და როცა დაცვა უყენია მოცინაამდეგის და ასეთი სანგარი რაღაც ტეხილი ეს შენი წრე და ისა არაფერს არ ანუ უმეტესობა კულაფექტდება და ვერავის ვერაზიანებ რა და გამოჩდა ეგ ვიდეოებს. ხო და ამიტომ აი მე მგონია რომ ნენელა მიხდებიან რომ კაკრა ეს კასეტურები უნდა ისროლო, როცა აი გრადი აღმოაჩინე ან რაღაც არტილერიო პოზიცია ან штаბი ან რაღაცა და აი სადაც ეს მრგვალი დაფარვა მეტ ეფექტს მოgetChildrenს რა. ესე მგონი, ნახოთ. ხო რა, სულ ეს იყო, ხა.